მოგესალმებით ყველას, მე დღეს ამოგიგებთ რამს დევეპზე. ეხლა არის 4:20 და კაროჩე ვთამაშობთ ეგრევე ხო რა. 36 კაცია და ვთამაშობთ კაროჩე. ვართ ფეხით და ეხლა კაროჩე ერთ თაყენია მოპედი. მე მოვედი მოპედით რა. ეხლა წავალ მებეზე. ასე. ასე. აჰა, ესე მოვედით. აუ, ეს ცოტა ეს დავაშოროთ. აუ, ხელი ხმა. ესე დავუწევ ხმას. იმედია თქვენც გაიგებთ და მეც ისე ძალიან აღარ გავიგებ როგორც მქონდა მესმოდა. აუ, მოდი, ეხლა მე განახებთ ჩემს სახლს და ჩემ ორ მანქანას. როგორც ხედავთ, ფული მაქვს 2 მილიონი, 2 996 900 და აუ, გავიხედე გვერდით და მოდი 2 996 900 და კაროჩე ბანკში კიდე მაქვს 5 მილიონი რა. და ნახეთ, აი ორი ლეველი ვარ და პროსტა რავი რა. აუ, რავი ხო, ანუ სხვა აქაუნთები მქონდა ძალიან ბევრი, მაგრამ გამიტეხეს და ეგ დელპოსე ბოლოში მეც გავიგე ეგ დელპოსე, მაგრამ უკვე გვიან იყო. აი ნახეთ. ღამე რა ხდება, ადმინები რო არ არიან და არც ელფერები. აუ, უცებ იმაზე მივიდივარ ისეთ კაცთან ველოსიპედი მემონა მეთქი გადავახტები თქო და. აუ, მარე, ეს ჩემი ძლივს დაბოღავს პირადად. აბა დახედე ჩემი. ნახეთ მეგობრებო. იმდენი რაღაც ლევეყეა. რაღაცა სერვერზე არ არის. მეთქი არც ერთი პოლიცია არ არის და მოკლედ მანქანას საიდან. აუ შენი ხო ჭირს ახლა რა კადადი სენელატო. აჰა, მოვედით ბაზა. ახლოს ვართ ძალიან. ეხლა ავიყვან მანქანას, ჩემ ბაზის მანქანას, ისა აზტექის მანქანას. როგორც ხედავთ, აზტექას აქვს დიდი ტერიტორია დაკავებული ძალიან. და ფულ გეტო მე მგონი ჩვენი არ აქვს. ხო, ეხლა ავიყვანთ მანქანას და წავალთ ლოვოში, ლოვოში მაქვს მე სახლი და განახებთ ჩემს სახლს. აი მანქანით წავიდეთ ეხლა. 3, 3.